არჩევნების მერე რაც ეხა უმეტესობა ცივილიზებულმა სამყარომ არ აღიარა გარდა ჩინეთისა, აზერბაიჯანისა, თურქეთისა და სომხეთისა, მე ვფიქრობ, რომ ეს არის გეოპოლიტიკური კატასტროფა ქვეყნის. არაფერი დასაძრახისი არ არის, ჩემთვის სრულად გასაგებია, რატომ აქვს თურქეთს, სომხეთს და აზერბაიჯანს ყოველგვარი კითხვების გარეშე ურთიერთობა ამ ხელისუფლებასთან, რომელიც არ არის ლეგიტიმური და რომელსაც არ ცდილობენ დემოკრატიული ქვეყნები. ეს არ არის მარტო იმიტომ, რომ ავტორიტარული რაღაც სოლიდარობა აქვს. ეს მეზობლებს შორის ურთიერთობის საკითხია და სტრატეგიული ინტერესი აქვს, სასიცოცხლო ინტერესი აქვს აზერბაიჯანსაც და სომხეთსაც საქართველოსთან ურთიერთობაში და ისტორიული თურქეთთან. ეს გასაგებია, მაგრამ ჩვენი მხრიდან ავტორიტარულ ანტიდასავლურ რეჟიმებთან ურთიერთობების დემონსტრაციული გამყარება იმ ფონზე, როდესაც ხდება კატასტროფული ჩამოშლა ჩვენი პარტნიორობისა დასავლურ ქვეყნებთან, არის ძალიან ნათელი გამოხატულება იმისა, თუ რა განზრახვა აქვს ამ ხელისუფლებას.